მოგესალმებით ყველას, მე ვარ რატი და დღეს მე გადავიღებ Brawl Stars, თუ მოგეხსენებათ 6 ვუჭერით, დაილაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემო და გააგრძელეთ ეს არის რაგაც ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. დღეს მეგობრებო, Brawl Stars-ში გავხსნით Mega Trophy Box და ასევე ამ Brawl Arena-საც გავხსნით, ავიღებთ ყველაფერს. გვაქვს Mega Trophy Box-ი, Season Trophy Box-ი. ერთი არის და ასევე ვნახავ მაქვს თუ არა მინი აქაუნტზე და რა თქმა უნდა თუ მაქვს მინი აქაუნტზეც, მინი აქაუნტიდანაც გავხსნი ამ ბოქსს. თქვენ მეგობრებო ვიდეოს დალაიქება, არ ახეს გამოწერა და ზარის ღრაგის გააქტიურება არ დაგაღვიძებთ, ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ, სულ რაღაც 40 გამომწერი მაკლია, 500 გამომწერამდე და იმედი მაქვს მალე ავვალთ. თან პლუს ამას მეგობრებო ეხლა არ დადეგები დაიწყო და უფრო მეტ ვიდეოებს შემოგთავაზებთ. ხოლო მანამდე მეგობრებო ვითამაშოთ ერთი ხელი რატომაც არა, ვეცდები რომ ეს მისიები ნელ-ნელა გავაკეთო და ავაგროვო აქაც Brawl Pass-ზეც რაღაცები ავიღო. ხოლო მოდი ვითამაშოთ ისევ ჩვენი მისტერ პით, თუ კაი, მოდი მისტერ პით ვითამაშოთ. თუ მოდი ეგეთი ვითამაშოთ. კაი, მოდი ეს ავიყვანოთ 10 რანგზე. ვითამაშოთ მიფლი თუ რა ჯანაბად ქვია ამ ბროლერს სახელი არ ვიცი. თქვენ მეგობრებო ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ზარის ღრაგის გააქტიურება არ დაგავიწყდეთ. კაი, ნუ ბოტებში ვითამაშებთ, მაგრამ ამ ბროლერით თამაში არ ვიცი. გვერდზე არის ჩვენი ბარლი, სად ვისროლე, თუ არ გამონათგურებს ძალიან კარგს იზავს და 1920 აკეთებს ერთი გასროლით. აბა ვნახოთ ეხლა რამდენს გააკეთებს. ანუ ვერ დავინახე, 2000 რაღაცა გააკეთა ამ შეხედვით 2304-ს აკეთებს ორი power cube-ით. და უღრმესი მადლობა კიდე იმ ადამიანს, ვინც დამიწერა ეს სახელი თუ რა ერქვა ამებს power cube-ები და იმედი მაქვს აქ არ მოვგდები. ბოტებშიც კი დამოვიცა თამაში, ბოტებიც კი მიგებენ, როგორც ხედავთ. აბა ვნახოთ. თუ ჩავგედე. აუ, ინტერნეტი რა დროს მიჭედავს, ჩემი კაი. კარგი. ვნახოთ რა მოხდება, საიდან დაგვრაშავს ჩვენი ტარა და რომელსაც გავანადგურებთ, იმედი მაქვს. ასე. უფ, რა ვითამაშე ბოტებში, მაგარი ვარ არა. კარგი, ესე მოვიგეთ, რამდენი ხანია რაც ვიდეოს ვიღებთ, ორი წუთი. ნუ პატარა ვიდეო გამოვა, მაგრამ არა უშავს, სამწუხაროდ ვერაფერი ამ ერთი ჩადრობიდან, მაგრამ ჩვენი მიზანი არის დავაგდოთ აი აქედან, მეგა ტროფი ბოქსიდან. თქვენ მეგობრებო, ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, ზაღრის ღრაგიც გააქტიურეთ და ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ და გავხსნათ ჩვენი მეგა ტროფი ბოქსი. 11 კლიკი ვიხილეთ. დავაგდეთ ბლინგები, X-დაბლერები, ისევ ბლინგები, ისევ ბლინგები, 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 სამი ჯემი და დავაგდეთ გრომის სკინი, ერთ-ერთი ყველაზე სისხლიერი სკინი დიდი ალბათობით. და ეხლა დავყრეთ პინებს, სპრეის და player icons. ასე არ გაგვიმართლა, არ გამიმართლა მე. ეხლა მეგობრებო, უცბად გადავალ ჩემ მინი აქაუნტზე, თუ მექნება იქაც მეგა ტროფი ბოქსი, გავხსნი აუცილებლად. დავბრუნდი მეგობრებო და რა თქმა უნდა აქაც გვაქვს ჩვენი ეს მეგა ტროფი ბოქსი. ხოლო მანამდე, ემებს არ მაძლევს, არა მაძლევს როგორ არა. ავიღოთ ჩვენ ეს, რა ვქვია ამას, Brawl Arena. ხო, სწორედ წავიგეთ, კი ბატონო, ერთ კვირიანი რაღაცა ჩუქრები. რავი, აქედან თუ ვინმეს რამე სჭირდება, არ ვიცი რა. რაღაც პინებს გვაძლევს, ასევე power point-ებს გვაძლევს და coin-ებს გვაძლევს. ნუ ერთადერთი ეს power point-ები და coin-ები გამოდგება, მეტი აქ არაფერი არ გამოდგება. ამდენი ჯემი ცხოვრებაში არც მქონია, რაც ამას უნდა. გავიდეთ აქედან და გავხსნათ ჩვენი მეგა ტროფი ბოქსი. იმედი მაქვს აქ მაინც გამიმართლებს და აქაც რა თქმა უნდა 12 კლიკი ხო არღა და აქ უკვე მიღწევა, ანუ აქ 2000 მციმება უნდა ვნახოთ. ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ვაგდებთ და ასე მეგობრებო, ვინც გახსენით კომენტარებში დამიწერეთ, რა დააგდეთ თქვენ. აქედან 2000 მციმება კი არა, 1000 მციმება არ არის და ვიკინგ ბული დავაგდეთ. ნორს რაიდერ ბული დავაგდე. ან კლიკებს განსხვავება არა აქვს, დაჟე მე მგონი აქ უბრალოდ 9 ჯემი დავაგდე, ცოტათი მეტი. კაი, გადავიდეთ ჩვენს მინი აკაუნტზე კი არა, მთავარ აკაუნტზე და კიდევ ერთი ხელი ვითამაშოთ, რატომაც არა თორე 4 წუთიანი ვიდეო გამოვა მეტი არაფერი. გადავალ და უცბად დაგებრუნდები. დავუბრუნდე მეგობრებო ისევ ჩემ მთავარ ეკრანზე გადმოვედი, წამოვიდეთ ხელით ვითამაშოთ, რატომაც არა. მეგობრებო, შემდეგი ვიდეო უკვე გამოვა Minecraft-ზე, შემდეგი ისევ Brawl Stars-ზე და ასე გავაგრძელებ ვიდეოების გადაღებას. და ვიცდები რომ Brawl Stars-ის თამაშაც მოვუხშირო და ვითამაშო ხოლმე ბევრი. კაი, აქ El Primo არის და იმედი მაქვს გავანადგურებ ამ El Primos, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ვანადგურებ, გამომრაშავს. ანუ კი არის ბოტი, მაგრამ ჩემზე რამხელად მეტი სიცოცხლე აქვს, ხო ხედავთ. ან იქ და არაფერი არ ჩაანგრია, ხო არ მეღადავები. კაი, ეს არა უშავს. ბოტმა El Primომ როგორ გამანადგურა, ხო არ მეღადავებით. კაი, არა უშავს, კიდე ერთ ხელე ვითამაშოთ, რატომაც არა, სანამ არ მოვიგებ, იქამდე ვითამაშებ. იმედი მაქვს ეხლა აქაც კიდე ტანკი ბრავლერი არ იქნება რა. თორე უჭირს განადგურება ამ ბრავლერს. ტანკი არ იქნება მეთქი და ნახე, ტიპი მე როზაა, ხო არ მეღადავები ეს. მეღადავება ეს თამაში. კაი, გავიდეთ აქედან, მიდი ეგრე წამოდი. ეხლა ხო ჩემი ხარ. უშენ გენაცვალე რა, კარგად მოვკალი ბოტი, მშვენიერია. წავიდა, ავიღოთ ჩვენი მესამე, მეორე power cube-ი, მესამე მეთქი. აუ, ცოტა არ იყოს და ანუ თან ძლიერია, თან სუსტი არა, იმიტომ რომ ძალიან ნელა ევსება ეს სასროლები. აი ესეთ ერთი მინუსი ეგ აქვს. კაი. ესე ჩვენი მესამე power cube-ი, უკვე ხუთი ბრავლერი დავრჩით. ნახოთ სად არიან ჩვენი ბრავლერები, მოწინააღმდეგე ბრავლერები და მეგის აქ რა უნდა. აქ ჩავიტოთ ჩვენი სუპერი, დავუშვათ ჩვენ ეხლა აქედან ნელ-ნელა და გავანადგუროთ ასე მარტივად ეს ბრავლერები. აქ ამის პენის სუპერიც გავანადგუროთ, თუ რეტვინს წაიღებს. ესე ესე ავიღოთ ჩვენი მერვე power cube-ი. იმედი მაქვს ორ დარტყმაში ავიღებთ, მაგრამ სამწუხაროდ სამი დარტყმა უნდა მას და ვნახოთ ჩვენი მესამე ბრავლერი სად არის, ჩვენი ფენგი, რომელსაც ორში ვერა, მაგრამ აი მე როგორ ვერ მიწვდა, ხო არ მეღადავები. კაი, რას აკეთებ ძმა? მოდი რა. კი ხარ ბოტი, მაგრამ ეგეთი ბოტი არა, კაი. ნახოთ როდის მოკვდება. ინტერნეტმა გამიჭედა, მაგრამ არა უშავს, იმიტომ რომ მოვიგებთ ჩვენას და ვიდავ დალექით, რა თქმა უნდა. კაი, უკვე 8 წუთიანი ვიდეო უკვე კარგია რა. ასევე ერთი მისიაც შევასრულეთ, მშვენიერია. გავიდეთ პლუს 12 თასიც მოვიმატეთ, ესეც უკვე მიღწევა არის. გადავედით მე რამდენ თაიერზე, მეოთხე თაიერზე გადავედით, რაც არის ძალიან კარგი. და რავი, დღეს თუ ჩავიჯდები, ნახევარზე მეტ მისიებს გავაკეთებ რა, აქ რანგზე სილვერზე ვარ და რა თქმა უნდა, ამას უნდა 60 თაიერი, რომ მივიდე სადამდე. ანუ ჩვენ ეხლა გვაქვს აქამდე, ხო? კაი, აქამდე რომ მივა, უკვე ეს სკინი კარგია რა. ერთი ღა მინდა, ერთი დაპგრეიდება მინდა და 60 თაიერამდე უნდა მივიდე როგორღაც. კაი, რანკის მისიებს როცა ვითამაშებ, მაგასაც მივხედავ რა. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის ეს იყო. თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო გვაჭერით დალაიქეთ და კომენტარით გამოიწერეთ ჩემ და გაგდროთ ზარის ღირად ჩემი ვიდეოები არ გამოვტოვოთ. მე კი შეგხვდებით მომდენო ვიდეოში. დროებით.